თუშეთზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი და ამჯერად მორის მერცბახერის წიგნიდან ერთდროულად სამი ფოტო მინდა გაჩვენოთ, რომელიც დართლოს და დართლოველ თუშებს უკავშირდება. აი ისიც მერცბახერის წიგნი, 1901 წელი, ლაიფციგი და პირველი ჩანახატი, აი დართლო. დართლოელი თუშები, მამაკაცები ერთად, დართლოელი ქალები ასევე თუშეთიდან. შეგახსენებთ, რომ მორის მერცბახერის წიგნში სხვა არაერთი საინტერესო ილუსტრაციაა კიდევ, როგორც თუშეთის, ისე ხევსურეთის თემაზე და ამ ილუსტრაციებს მომავალში აუცილებლად დავუბრუნდებით.